გამარჯობა, მე ვარ ლევან ჭედია, ვისკის მოყოლთა კლუბიდან და თქვენ უყურებთ რუბრიკას ვისკი ერთუჩი. დღეს ერთუჩი განვიხილავთ ტულიბარდენ 500, 500 ნიშნავს 500 ლიტრიან კასრს, რომელშიც ეს ვისკი ზველდებოდა, არის 43 გრადუსი, თავიდან დაძველებულია ბურგონის კასრში და ბოლო თვეები გატარებული აქვს პედრო ხიმენესის 500 ლიტრიან კასრში. ცხარე სხვირი აქვს საკმაოდ, როგორც კი დასუნავ, ეს სიცხარე მოდის სხვირს და წვავს. პედრო ხიმენესის სიტკბო იგრძნობა საკმაოდ მძაფრად და მეტი არაფერი განსაკუთრებული უასაკო ვისკია და კომპლექსურობა ჯერჯერობით არ აქვს. გემოზე გამახსენა პირველ რიგში ჰუმელში გამომცხვარი ვაშლი, ლეღვი და ფინიკი გამახსენდა და რამდენიმე წამი გამოვლების შემდეგ საკმაოდ ისეთი სიცხარე შემოვიდა, რომელმაც დამიწვა ენა. დაბლობა აქვს გრძელი, ისეთი კრემი, კარაქი გამახსენდა, ბატერსკოჩ კონფეტს რასაც ეძახიან, აი ამ ტიპის დაბლობა აქვს ამ ვისკის. არ არის ცუდი ვისკი, ტულიბარდენ 500, ხერესის კასრის მოყოლებმა ერთხელ მაინც შემეძრეს უნდა გასინჯონ, მე შევაფასებდი მას 72 ქულით 100-დან. არ დაგავიწყოთ ჩვენი არხის გამოწერა, დააჭირეთ ეკრანის ქვემოთ გამოწერის ღილაკს, ასევე გაწევრიანდეთ ჩვენს Facebook ჯგუფში ვისკის მოყოლთა კლუბი. კარგად.